რა პრობლემებს მოგვარება სითხოს მოსახლეობა და რას თავაზობენ ამომრჩევლებს პოლიტიკური პარტიები? რა გზებით აპირებენ რეგიონის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას? ამ საკითხებზე ამომრჩევლების ინფორმირებას პოლიტიკოსები დებატების ფორმატში შეეცადნენ. პროექტს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი ახორციელებს. მარიამ ხაბაზის სიუჟეტიდან გავიგებთ დეტალებს. როგორ აპირებენ პოლიტიკური პარტიები რეგიონის ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას, რა დაპირებებს იძლევიან საარჩევნოდ და როგორ აპირებენ საარჩევნო პროგრამაში გაწერილი გეგმების განხორციელებას. საკითხზე დღეს პოლიტიკური დებატები გაიმართა. მიზანი, რა თქმა უნდა, არის იმ აქტუალურ საკითხებზე საჯარო დებატი, რაც აწუხებს ჩვენს ამომრჩევლებს, რაც აწუხებს ჩვენ საზოგადოებას და რაზეც ამ პოლიტიკურ პარტიებსა და მათ წარმომადგენლებს უნდა ქონდეთ კონკრეტული პასუხები, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დებატის ფუნქცია არის ის, რომ ინფორმირებული იყოს მაქსიმალურად ჩვენი ამომრჩეველი და მან მიიღოს ის გადაწყვეტილება არჩევნების დღეს, რომელიც წარადგება მის მომავალს უახლოესი 4 წლის განმავლობაში. გადასახადების შემცირებასა და მცირე მეწარმეების ხელშეწყობაში ხედავს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა რეგიონის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების გზას. გადასახადების შემცირებას იმ გაზრდილი ბიუროკრატიის ხარჯზე, რაც არის ჩვენ ბიუჯეტში გაწერილი. ეს შეეხება საშემოსავლო გადასახადის შემცირებას, ეს შეეხება მცირე მეწარმეებზე გადასახადის საერთოდ გაუქმებას, რომლებსაც 90,000 ლარამდე აქვთ ბრუნვა წლის განმავლობაში, ეს შეეხება ნავთობპროდუქტებზე აქციზის გადასახადის შემცირებას და ასე შემდეგ. ეკონომიკური და სოციალური პრობლემის გადაჭრას გამარჯვების შემთხვევაში დამოუკიდებელი დეპუტატი არმაზ ახვლედიანი ასე გეკმავს. ეკონომიკას და ყველა სხვა მიმართულებას მაშინ ეშველება, როდესაც პოლიტიკა იქნება მეტნაკლებად სუფთა მაინც. დღეს არის დაბინძურებული, დაჭუჭყიანებული. დებატებში 5 პარტია და 1 დამოუკიდებელი დეპუტატი მონაწილეობდა. საჯარო დისკუსიაზე პოლიტიკოსებმა საკუთარი საარჩევნო პროგრამის ეკონომიკური ნაწილის პრეზენტაციას 2-2 წუთი დაუთმეს. ჩვენ გვაქვს ჩვენი შეხედულებები, ჩვენი შეთავაზებები, ჩვენი მოქალაქეებისთვის ეკონომიკური განვითარების პროგრამა. ვუშაობ განსხვავებულ გარემოში, ჩვენ დავდივართ კარდაკარ სიღარიბის დაძლევის საქმეში, რომ ვიყოთ პირველები რეალურად სოციალური ფონის შეცვლის საქმეში. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა. დებატებში მონაწილეობა არ მიუღია მართველი გუნდის წარმომადგენელს, რამაც ოპონენტებში არაერთგვაროვანი შეფასებები გამოიწვია. დებატები აუცილებელია საარჩევნო პროცესში. ძალიან სამწუხაროა, რომ ამას ვერაცნობიერებს მართველი გუნდი, რომელიც დღეს არ ესწრებოდა დებატებს, ალბათ მათ რაღაც სხვა რამის იმედი აქვს და გაუცხრდებათ იმედები. აღნიშნული ფორმატით დებატების გამართვას მიესალმებიან მესამე სექტორში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად წინა საარჩევნო გარემო ყველა პარტიისათვის და კანდიდატისათვის იყოს თანაბარი და დღევანდელი შეხვედრა ნათელი მაგალითია იმის, რამდენად თანაბარი შესაძლებლობა შეიძლება მივცეთ თითოეულ კანდიდატს. მეტი ინფორმაციის მიწოდება ამ მომრჩეველს პროექტ დემოკრატიული ჩართულობის